როგორც ეტყობა, გამზადებული ქონდათ, იმიტომ რომ შეუყვეთეთ თუ არა, აი შეხედეთ, აი ახლო მოიტანე რა ვანო, მინდა ნახონ აი როგორ რაღაცა. აი ესეთი რამეა, ნი. აი ესეთი რამეა. ხო, ეს როგორც ეტყობა ხაჭო არის, დამბალ ხაჭო და მერე არის ერბოში გაცხელებული რა. აი ეგეთი რამეა და რა ვიცი, რა აი ზოგმა მითხრა არ ვარგაო რა, არ მოგეწონება, მაგრამ გულწრფელად გეუბნები, რომ გემრიელი. ჩემი აზრით. აი კიდე იცი რას მოგონე, შვეიცარიული ისა ყველი რო დაადნო და ცუდი სუნი არა, გემრიელი სუნი აქვს ყველი რომ დამწვარი ყველი, აი გამდნარი ყველი სულგულის სუნი აქვს. ძალიან მაგარი და გემრიელი. როგორც სოფელ სასადილოში ორივე ნებჯან ვართ, მაგრამ სოფელ სასადილოში იჭმევა აი ესეთი დამბალხაჭო. ეხლა და ქრომონი გიჭამია? არა. არც ხო, გამიგია. ბიჭო, რო არ არის რა არის, ნახე რა. მარტო ადამიანი, აი კარგად გაძღებით რა. თან ამას კიდე ერთი მუღამი აქვს რო ჭამ. და არ ახსაყურებ ამ ღვინოს, ხო?